კომპანია ქართველი საწარმო მოიცავს მეღვინეობას, ასევე პირველი ქართული ვისკის ჯიმშერის დისტილერიას. ჩვენი ღვინოები ძირითადად გაერთიანებული არის გვარიანის ბრენდის ქვეშ, ასევე გვაქვს ქართველის ხაზი, პრემიუმ კლასის ღვინოები, როგორებიც არის სხვადასხვა წლის რეზერვები, ასევე იშვიათი ჯიშებისგან დაყენებული ღვინოები. რაც შეეხება თვითონ ვისკს, ვისკი ჯიმშერი დაკავშირებულია ღვინის წარმოებასთან. ჩვენი ვისკის სპირტები ვარგდება იმ კასრებში, სადაც თავდაპირველად იყო დავარგებული ღვინო. ამ ეტაპზე გვაქვს ოთხი სხვადასხვა სახეობის ვისკი. ვისკი ჯიმშერის დაგემონება შეგიძლიათ წისქვილი ჯგუფის რესტორნებში, რომელიც ჩვენი პარტნიორია. 30 მაისს ქართული ღვინისა და კუთხეების ფესტივალზე მოსულ სტუმრებს ჩვენ სტენდთან შეუძლიათ დააგემოვნონ როგორც გვარიანის ღვინოები, ასევე ქართველის პრემიუმ ღვინოები, ასევე ქართული ვისკი ჯიმშერი. ფესტივალი გაიმართება მეიდანზე, გორგასლის მოედანზე. ეს არის ქართული ტრადიციული ფესტივალი, სადაც დაგხვდებათ ქართული ღვინის მრავალფეროვნება, ასევე წისქვილის ტრადიციული ქართული კერძები და ფოლკლორი საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან.